რა არის? და გვეტოვებია აგი რა იქნება და სახლში, აი და გვეტოვებია და ეს ყავს ვიყავით ჯინოფერე და ეს და გვადიშა. ბილეთები მოგვცა აუზის და ვაუჩერები გვაჩუქა და ნია გადმოდი. ნია გადმოდი, ოღონდ ნელა გადმოდი ნია. მერე გიო. ხო და უფრო კარგად გავერთობოდით, დარწმუნებული არ ხარ? ეგ ვაუჩერი რომ მომცეს, ესე მითხრეს ორ პერსონაზეო თქვენ და გიო რომ მობრძანდეთო. ო, აა მით უმეტეს. ნიაკოს ისევ უფასოდ ეკუთვნისო, მერე დაამატეს. აა მერე დაამატეს. ისე სხვათა შორის ნიას დამსახურებით გაქვს, ნიკაპი რო გაიტეხა. ხო. გავიტეხე და იმიტომ გავიტეხე, რომ რომ ვაუჩერი ეჩუქებია. ამ სანამ მოვედი თავზე. ამაზე რა უთხარი ნია ეგ ნიკოს წერენ, ეხა მივხვდით. აი, დედიკო, ნახე. დედა. ხატია დედიკო. ხატია დედიკო სმენიდან სამსახურიდან რო გამოდის. ღამის თევიდან რო გამოდის. არ გამოდის. როდის ვიცი მე მას? ან სახლს რო ალაგებს და ჩვენ დავდივართ. ხო, რომ მოვწმინდავ და იქ გაივლით. ო. რამხელა მანქანა რა არის? ამას უნდა შეახტე და ის უნდა დაჯდე? როჯია ეხლა? დედა რა მითხარი რა.